სარფში ვარ, ვისვენებ, საფხულია. ზღვიდან ამოვდივარ, მეუღლე და შვილი მეუდებიან, როსკურილი. პლაჟზე ამოვდივარ, ხალხი არ არის ძალიან ბევრი, მოდის გადასარევი გოგო. ულამაზესი, გაშლილი თვებით, კუპალნიკში და მოყავს პატარა ბიჭი. ესმის და მოვიახლოვდა, ახლოთ ამ მიღიმის, მე ვერ ცნობ კაცო რაღაცა. მიღიმის ახლა რა მოხდა, ხათას ვიღაცა მელაპარაკება პლაჟზე როცა მცნობენ. ხო? მოდის და გამარჯობათ, იცით რა, ეს თქვენი შვილია. ქვია მიშიკო. ახლა შოკში ხო ჩავარდ. ახლა ოჯახი ვერდით ხო რა გინდათ ახლა როკნათ, ბიჭო არ მახსენდება ხო ტვინი როგორ მუშაობს ამუშავდა ყველაფერი მოსკოვი, ლენინგრადი, რაღაც რასაკში არ ემთხოვა. არა, რაცო გამორიცხულია ხო? არც ერთი გამორიცხულია, ახლა ცოტა დავიბენეთყობა სახეზე დამეთყო და მივხვდა ეგრევე და ხო თქვენ ხა შეიძლება ვერ მიცნობთო, იმიტომ მაშინ მე სხვანაირი ვიყავიო და ესო თქვენი განარჩენილი შვილიაო, მიშიკოო და გამახსენა ვინ არის, კაცო გადავირია, მე დაგვიჟდა მოგვიყვა კიდე ამბე საოცარი რაღაცა იყო, მაგრამ ახლა ბევრი შეიძლება ბევრმა ეს არ დაიჯეროს, მაგრამ დამიჯერეთ ეს ანუ ისტორია იყო. მაგ ახლა გეტყვით რა იყო. მოვიდა ეს გოგონა რამდენიმე წლით ადრე თავის დედასთან ერთად. და აი საშინელ მდგომარეობაში კატასტროფა, აბურძგნული თმები, ტირის ეს მთელი ეს საღებავები ჩამოსდის, საშინელ მდგომარეობაში, საშინლად აცვია, დედამისი შეწუხებული, როგორია ხა სახში რომ მოვა ხა ადამიანი ამ მდგომარეობაში, მივიღერა საკვირველი აკეთეთ, რა ხდება თქვენს თავს, ტირის, კანკალებს, სუდღეშია, რა მოხდა ესე იგი, ახალი შეუღლებული იყო მეუღლესთან. და გააჩინა ბიჭი გადასარევი. და სამ დღეში იქვე მოკდა ეს ბიჭი იმაში საავადმყოფოში. ექიმებმა ვერ ახსნეს, იმიტომ რომ აბსოლუტურად ჯამთელი, ყველა მხრივ გადასარევად, ყველა პარამეტრები იყო გადასარევი. ერთ-ერთი ექიმი იყო იქ ტყუა ცოტა ჭკვიანი, გამოცდილი და იმან ურჩია ჩემთან მოსვლა. იმიტომ რომ იმან უთხრა ეს სამედიცინო არ არისო შემთხვევა. ეს რაღაც სხვა რაღაცა მოხდა, იმიტომ რომ გამორიცხული ამბობს თუ რამე მოსვლოდაო. და მე პირადი ჰოროსკოპი შევადგინეთ და ვხედავ, რომ აქვს სატურნ ნეპტუნის დაპირისპირება, ეს ასტროლოგიაში ნიშნავს შავი მაგიის გამოყენებას. რისი მეშვეობით ხდება დაღუპვა პატარისა. იმ შემთხვევაში მე ვეკითხები ეგრევე, ვინ ყავს ისეთი ბოღმიანი შორიანი, რომელსაც არ უნდა შენი კარგად ყოფნა, ახლობლებია. და უცებ მეუნება. კი, მეუღლის დედა, ვერ მიტონს. და მითხრა რომ მე თქვენ არ გაგახარებთ. მე ვთხარი შავმაგიური შეტევა და დაღუპეს ბავშვი. ახლა საქმე რაშია? საქმე იმაშია რომ გოგოს ვატყობ რომ ფეხბურთმეთ არის. და რასობია, მე ვთხარი ახლა ეს ბავშვი ოდის უნდა გაშდეს. აი დეკემბერში ვეუდებიო და ის როდის დაეღუპა დეკემბერში წინა წლის. ეხლა დეკემბერში უდები, ზუსტად ამ ხაზზე ჯდება. მე ვთხარი ამასაც მოგიკლავენ. ვაი მე და გაგიჟდა რა, ახლა ბღავის რა უნდა ქნას. და მე ვეუბნები, გვაქვს ერთადერთი საშუალება. თუ დამიჯერებთ, ბავშვს უშველით. თუ არა და არა. თუ გააკეთებთ იმას, რასაც მე გთხოვთ, მაშინ კი საშველი იქნება. კი, ყვავს გავაკეთებთ, ოღონდ რა დედანუ საკე დედა საკე ვაწყნარებ ვამშვიდებ, უხსნით ან გრაფიკი მაქვს, ყველაფერს მიხედვით ვეუხსნი. რა უნდა გავაკეთოთ, გამოსავალი რა არის, დავასწროთ დეკემბრის თვეს, ნოემბრის ბოლო დღეებში, და ვეუბნები რომელ დღეს ზუსტად, რომელიც კარგია მშობიარობისთვის, ჩვენ აქ უნდა გავაკეთოთ საგეისრო. ოღონდ ისე რომ არც მეუღლემ არ იცოდეს და არც იმ ქალმა. აუცილებელი პირობა. წასვლის წინ სანამ წახვალთ საავადმყოფოში, იქ მივასწავლე ერთ-ერთი მოძღვარი, იმასთან მიხვალთ, ის დაგიყენებთ დაცვას. გარკვეული დაცვა, რომ აქ კიდე რაღაც ძალები არ ჩაერიან. ლოცვას გულისხმობთ. ლოცვა, ხო, დაცვა ლოცვის მეშვეობით, თავისთავად. ეს ყველაფერი ზედმიწევნით შეასრულეს დედაშვილმა და შემატყობინებთ მე როგორანაირად. და სადღაც ერთი კვირა მაინც არავინ არ მეცოდეს. მე შეიძლება მეხოთ. და ესე სულ მირეკავდნენ როგორანაირად ყველაფერი გადასარევად, გაჩნდა ბავშვი, გამოიყვანეს საავადმყოფოდან, დედასთან ყავდა ეს ყველაფერი, არავინ არაფერი არ იცოდა
და ერთი კვირის მერე ბავშვთან ერთად მივიდა სახლში, მეუღლე გადაერია სიხარულით გაგიჟდა და მე გავაფრთხილე წინ და წინ, ვინც გაგიკეთა ის გახდება ავოთ. როგორც კი შენ და ბავშვს დაგინახავთ. და მერე დაგანებებ თავს. და პარტლაც ის ქალი ერთი თვე იწვა, ვერ ადგა, ისე გახდა ავოთ და მერე საერთოდ წავიდა, ისრაელში წავიდა და ანება ამათ თავი. დღეს 4 ბავშვი ყავთ, უბედნიერესი ოჯახია. მაგრამ საქმე რა შეეხა, მე ნელ-ნელა ეს კონტაქტი დავკარგეთ, კარგად ყველაფერი, მეც გამეხარდა იმათაც და ზრდიან ბავშვს და დავამთავრე. გავიდა ხა იმის მერე 3-4 წელი. მე უკვე ხა აღარც მახსოვს ისტორია და თურმე ეს გოგო არ არის კაცო, გაშლილი ამ თავისი როიტყვი ამ ფრთებით, გალაღებული, გაბედნიერებული და ამ ბავშვთან და ამ ბავშვს დაარკვეჭების და მეც დავუწევ. რა მაგარი. მივხვდი? ესეთი შემთხვევაც იყო ხა ბავშვთან დაკავშირებით.